სამი დეკემბერი შეშემოპირთა უფლებების დაცვის დღეა სოლიდარობის მასობრივი აქციების ზესტაფონში მეხუთე და მეორე საჯარო სკოლების მაგალითზე. კეთილმოწყობისა და დასუფთავების სამსახურის ფუნქციონალური დატვირთვის ზრდა და ავტოპარკის განახლება გათვალისწინებული სამი სპეცმანქანიდან ერთი უკვე ზესტაფონშია. ზესტაფონელი ალექსის სვიანაძე ჭაბუკთა მსოფლიო ასპარეზობისთვის ემზადება, რა მოლოდინები აქვთ პერსპექტიული მოჭიდავის მწვრთნელებს. სამი დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღედ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით 1992 წლიდან არის დაწესებული. ეს არის თარიღი, რომელიც საზოგადოებას კიდევ ერთხელ ახსენებს, რომ უნდა ვიყოთ ტოლერანტულები ჩვენს გარშემო მცხოვრები შეშემო პირთა მიმართ. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეს შეუერთდნენ მეხუთე საჯარო სკოლაშიც. ჩვენ დღეს სამკერდე ნიშნები გავაკეთეთ იმ ბავშვებისთვის, ვინც შეზღუდული შესაძლებლობები მქონე არის და სოლიდარობას უცხადებთ მათ. მათ გამოუცხადეთ სოლიდარობა და ჩვენ გვინდა, რომ ის გვერდით გავატაროთ ძალიან ბევრი ხანი და გავახაროთ ისინი. ყველა სკოლა ღებულობს მონაწილეობას და მეხუთე საჯარო სკოლა არის ერთ-ერთი ინიციატორი და აქედან დაიწყო ეს ტაპეტა, ეს სიკეთე გადაედო ყველა სკოლებს და დღეს ამ ღონისძიებაში ჩართული არიან არამარტო მოსწავლეები, არამედ მეხუთე, მეექვსე კლასის მშობლები, რომლებთაც უდიდეს მადლობას ვუხდი და ვფიქრობ, აი ესეთი აქტიური ჩართულობა საზოგადოების მოგცემს იმის საშუალებას, რომ შეზღუდულობა არიარსებებს და ჩვენ მათ ყველა ჩვენ მეგობრებს უცხადებთ სოლიდარობას. ადრიანი დილიდან მოსწავლეები სხვადასხვა ჯგუფებად გაერთიანდნენ და ქუჩაში გავიდნენ იმ ინფორმაციის გასავრცელებლად, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. შესაბამისი სამკერდე ნიშნები და ბუკლეტები მათ გადასცეს ყველა შემხვევას. ესტუმრნენ ორგანიზაცია დაწესებულებებს. შუა დღისით კი მასობრივი ღონისძიების მონაწილეთა ერთი ჯგუფი ადგილობრივ თვითმმართველობაში მივიდა და დილას დაწყებული საინფორმაციო კამპანია გააგრძელა. ძალიან კარგია და ქუჩაში ხართ, რომ ასეთ აქციაში იღებთ მონაწილეობას და აღნიშნავთ და გვერდში ვუძახართ ასეთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს და ამ დღეს აქცევთ ასეთ ყურადღებას. მადლობთ, გაიხარეთ. შეშემო პირთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებული ღონისძიებები მხოლოდ საინფორმაციო კამპანიით არ ამოიწურება. როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია ორიონის ხელმძღვანელმა დააანონსა, კვირას დღის არეაბილიტაციო ცენტრის ბენეფიციართა ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა მოეწყობა. მოგვიანებით კი მრჩეველთა საბჭო უნდა დაფუძნდეს, რომელიც საზოგადოების რაც შეიძლება მეტი ნაწილი ჩართვას გულისხმობს მსგავსი ტიპის აქტივობებში. შეშემო პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღის მიმართ სოლიდარობა გამოხატეს მეორე საჯარო სკოლაშიც. დილა აქაც, ისევე როგორც მუნიციპალიტეტის არაერთ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში, ქალაქში მსვლელობით დაიწყო, რომელიც საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებასა და ღონისძიებაში ფართო მასების ჩართულობას ისახავდა მიზნად. ჩვენ მეორე სკოლა ვუარდებით ამ დღეს და სხვადასხვა ღონისძიებებით გვინდა, რომ დავაცოთ ამ ბავშვებს, რომელთაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, ისინი არ არიან ჩვენთან განსხვავებულები და ჩვენ ერთნაირად ყველანი. ჩვენ დავარიგეთ სამახსოვრო ბუკლეტები, რადგან ჩვენ დავებადეთ თანასწორ და განსხვავებული. დილის აქტივობის შემდეგ შეშემო პირთა მხარდამჭერი აქცია ანიმაციური ფილმის ჩვენებითა და პრეზენტაციით გაგრძელდა. მონაწილეებმა ზოგად სტატისტიკასთან ერთად ქართული საზოგადოების მზაობისა და ამ კუთხით მის არასაკმარის ინფორმირებულობაზე ისაუბრეს. ისინი მოუწოდებენ ყველაფენას, იყვნენ აქტიურები და სოლიდარულები შეშემო პირთა მიმართ, რათა საზოგადოების ამ მოწყვლადი ფენის უფლებების დარღვევა რაც შეიძლება ნაკლები იყოს. ჩვენ ქონდა წარმოდგენილი პრეზენტაცია ახალგაზრდები აქტიურად ჩავებით შეშმო პირთა დაცვაში და ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ ამ ღონისძიებების გაკეთებას და ვიმედოვნებთ, რომ სხვა სკოლებიც და ყველა შემოგვიერთება ამ აქციაში. დავარიგეთ ბუკლეტები, რათა ავამაღლოთ ცნობიერება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა შესახებ საზოგადოებაში
რათა მოხდეს მათი სოციალიზაცია, დღესდღეობით არის სტიგმა, თითქოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არ შეუძლიათ არაფერი. ისინი ჩვენაირი ადამიანები არიან, ჩვენაირი ემოცია აქვთ, უბრალოდ რაღაც აქტივობებს ისე ვერ ასრულებენ როგორც ჩვენ. კეთილმოწყობისა და დასუფთავების სამსახურის ავტოპარკის ამახალი ტექნიკის ჩევსება დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც მუნიციპალური სამსახურის ფუნქციონალური დატვირთვის პასუხისმგებლობა საკანონმდებლო ცვლილების შესაბამისად ქალაქის ფარგლებს უნდა გაცდეს და ადმინისტრაციული ერთეულების ტერიტორიაზეც უნდა გავრცელდეს. გამომდინარე აქედან გათვალისწინებულია კიდე ორი სპეციალური ნაგომზიდისა და დამატებით 100 ცალი ურნის შემოტანა. ავტოპარკის განახლებასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ საკანონმდებლო ცვლილების შესაბამისად ზესტაფონის მუნიციპალიტეტი გეგმავს, რომ მოიცვას არამარტო ქალაქი, არამედ მთელი მუნიციპალიტეტის ტერიტორია და მოახდინოს დასუფთავება. შესაბამისად ამისთვის, რა თქმა უნდა, არასაკმარისი ტექნიკა გააჩნდა ზესტაფონის დასუფთავების სამსახურს და ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად ერთი მანქანა ნაგომზედი დაემატა და ველოდებით კიდევ ორი ერთეული ნაგომზედის დამატებას, რაც მოემსახურება ზესტაფონის მუნიციპალიტეტს, აგრეთვე დაემატება სანაგვე ურნები, რომელიც გათავსდება და ეტაპობრივად მოხდება თითქმის ყველა სოფლის მოცვა და მოხდება ნარჩენების გატანა. კეთილმოწყობისა და დასუფთავების სამსახურისთვის სამივე სპეცმანქანისა და ურნების შემოტანა 750,000 ლარი ჯდება. ის ამ ეტაპზე სესხით იქნება დაფარული, რომლის გადახდაც 7 წლის განმავლობაში ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს. მოცემული დროისთვის აღნიშნული სამსახური ქალაქიდან საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანას ორი სპეციალური ნაგომზედით ახდენს. ალექსის სვიანაძე სპორტული სკოლის ჭიდაობის სექციაში ახლა ინტენსიური რეჟიმის პირობებში ვარჯიშობს. რამდენიმე დღეში მას ჭაბუკთა შორის მსოფლიო პირველობაზე გამოსვლა და ზესტაფონისა და საქართველოს სპორტული ღირსების დაცვა მოუწევს. ვიმგზავრები კვიპროსის რესპუბლიკაში, სადაც ჩატარდება მსოფლიო ჩემპიონატი ჭაბუკთა შორის. ვიბრძოლებ პირველი ადგილისთვის, რა თქმა უნდა. მიდის მზადება ხა დიდი დატვირთვით და დიდი იმედი გვაქვს, რომ პირველ ადგილს დავიბრუნებ. პერსპექტიულ მოჭიდავეს კობა სვიანაძე ავარჯიშებს, მწვრთნელი იმედებს ამყარებს მასზე. სპექტთან კომენტარის გაკეთებისას კობა სვიანაძემ ადგილობრივი ხელისუფლების ფინანსურ მხარდაჭერაზეც ისაუბრა. მადლობას ვუხდით რაიონის ხელმძღვანელობას, ალექსის დაფინანსებისთვის, რომ მათმა გაიღეს ყველანაირი ყველა ხარჯი და ალექსი მიემგზავრება მსოფლიო ჩემპიონატზე. ალექსის ვიმედოვნებთ, რომ ის ჩემპიონი დაგვიბრუნდება კვიპროსის რესპუბლიკიდან. ჭაბუკთა შორის მსოფლიო ჩემპიონატი კვიპროსში 9-დან 12 დეკემბრამდე პერიოდში ჩატარდება.